რა ვხერხ მოგესალმებით გეუბნებით ცხელძაღლის მეხუთე სეზონის პირველი მეორე წესთვის ამ სერიითაც. ამაზე მიწერთ ხოლმე რომ ჩაჭდოს სტრიმავდი მეუბნებოდით ხოლმე რომ არ არის აი სეზონი ახლა დავიწყეთ შუაში გაჩერება ბოლოში გაჩერება ორ შეიძლება ხალხის მოთხოვნით არის გადაღებულიო თუ რაღაცა და 9 წლის შემდეგ არის და ყველა ბებერიაო და აღარ არის იმდენად საინტერესო რაღაცა. ნახოს რა. ანუ მორგავს ინჯო ვერ გავიგე, კაია თუ არა, ხო? მართალია. ეს ხოლმე გამარჯობა ბიჭებო. გაგიმარჯვეთ. გავმარჯვე. როგორია საქმე? სად არის? აქ არის. დავშვიდეთ. აქ არის. კიდევ კარგი. შენ ახლა წარსულს პატივი უნდა ვცეც მაწვილებო. ამის გარეშე ჩვენ მომავალი არ გვექნება. ალბათ გახსოვთ თქვენ ილიას სიტყვები. წარსულისთვის ნასროლი თოფი მომავალში სარბაზნების ქუხილად დაგვიბრუნდებაო. ასე ეს. მე მიხარია ბიჭებო, მიხარია რომ თქვენ ასე გადაწყვეტეთ ყველაფერი. ახლა შეცდომა ვის არ მოსულია გასა. ეს დანაშაული კი არ არის. დანაშაული შეცდომაში გაჯიუტება. ახლა გაჭირვება და ცხოვრების მოუწყებლობა ჩვენ არ გვამართლებს არაფრით. არა. ასო 6 თაყაიშვილს გამუდმებული შიმშილისაგან დისტროფია ჩამოუყალიბდა. არა და ამ ხელაკაც საქართველოს უზარმაზარი საგანძურიება რაღაც. აზრადას არ მოსვლია რომ ერთი პატარა ნივთისათვის ხელი ეყოლას. ასეთები იყვნენ ბატონო ივანე ჯავახიშვილი, კორნელი კეკელიძე, აკაკი შანიძე, პატა აბულაძე და სხვები კიდევ. და ეგენი რომ არა დღეს საქართველოს ნასახიც არ იქნებოდა სოფლიო რუკაზე. ასია ეს. იფიქრეთ ამაზე ბიჭებო. რა გაბურგეყურები შენი დედაცა მოტყან შენ. აი ხო წვიდი ეს. მიდი ბეხები დაუჭირე. დიმა. დაიჭირე. ზათარი, მიდი დაზადნე ხევში შკარა, მიდი.
ანა პური იწვის. Фу, ამის დედაფლები რა. სულ ეწება. შეთელაპარაკის დროს მოვიწყდება. საერთოდ აღარ მოვიდრ ხმას. ნუ ამოიღე. რაზე ხარ გაბრაზებული? პურზე. ტოსტერდა თუ ჩემზე? Different circumstances, honey. რომელ გარემოებს გულისხმობთ? სხვადასხვა გარემოებებს. ეგ უკვე გავიგე, მაგდან იმისური მესმის. მოხდა რამე? მოხდა. რა მოხდა? და არ მოლაპარაკები? თალიკო დეიდა სიმსივნე აღმოაჩნდა. და ავთვისებიაზე აქვთ ეჭვი. კარგი, რას მოლაპარაკები? ხო გუში ყავდათ ეხოზე. თალიკოს მიყავს ოჯახის წევრი? მარტოა. ძმისშვილები აკითხავენ, ისიც 1000-ში ერთხელ. რატო ქანავს ეს ყოფილი? აი, მგეშინია ყოფილი და გასაგებია. კარგი წინასწორობა მაქვს. თუ ძაღლის ყნოსვა. მადლობთ. მეტის ღირსი ვარ. ეგ ძაღლის ყნოსვა რას კარნახობს თუ იცი? რას? ასე რომ მარტო თალიკოს გამოარხარ ერთ სუდგუნებაზე, ხო ისე? შემოხედე. ვინ უნდა იყოს ახლა დილაადრიანად? არ ვიცი. ექსპლიკაცია იასნა გოგოს გააღებინა ბიჭო თვითონ ყლეზე კიდე არა დგა. გამარჯობა. განცხადების თაობაზე გაწუხეთ. მობრძანეთ, გამარჯობა. შეიძლება ხო? გამარჯობათ კალბატონო. თქვენი სახელი? ანა ბერაია. ხო, სიმარგალი რენქუ. უკაცრად მეგრული არ ვიცი. წამობძანეთ. სახე როგორ შეეცვალა? ეს არის სასტუმრო ოთახი. მეგრული არ ვიცი, სახე იმენი შეეცვალა. მამა არ გასავლად მეგრული. იცით, მამა ჩემაც არ იცოდა მეგრული. იქეთ არის კაბინეტი და აქეთ არის საძინებლები. დიახ, გარბია. სპანიოლია. დიახ, იცით, უკაცრავად ცოტა არეულობაა, ესე ადრე არ გელოდებოდით. უკაცრავად. ბაბუა თქვენი რომელი სოფლიდან იყო? ბაბუა ჩემი სანქტ-პეტერბურგშია დაბადებული. და სათავსოები. რა სათავსოები? ვანა, ბუხნე და ტუალეტი. დიახ. წამობძანეთ, გაჩვენეთ. მე ტუალეტი სათავსო ყოფილა არ ვიცი. ეს არის სამზარეულო. ძალიან კარგი. ხო. ეს ალბათ თქვენი მეუღლეა. სასიამოვნოა. ჯონი. პერტაია. ეს კიდე ჩემი და იეთერი. შემოსევაა? რაშუაშია ბატონო. გაზეთი როა სიტყვა და საქმე, განცხადება წავიკითხეთ და მაგისტაობაზე ვართ მოსული. დიახ, აი მობრძანდით, აქეთ არის აბაზანა. უკაცრავად შეგაწუხეთ. ერთა ესე რჩება. მაგრამ ბინა კაია. კაი კი ვიცი რა არის მე. კაი ბინა მქონდა კილასურში. ორსართულიანი, აკურატნი. და აღარ აშია საქმე. ფას დედიკო. ფას? იცით ჩვენ გაჭირვებული ხალხი ვართ. გაჭირვებული ხალხი ვაკეში 4 ოთახიან ბინას არ გეგულობს. იცით რა, მე მაქსიმუმ $100 დაკლება შემიძლია. ოხო. ასე არ გამოვა ეგ საქმე. რა არ გამოვა? სადა თქვენ ფინის გაყიდვა თუ არ გინდოდათ, რასაძლევთ განცხადებას გაზეთში კაცო? შენ სახელი? ჯონი, ხო? კი ბატონო ჯონი. ხო და ჯონი, ხო მოსმინე? მე ამ ბინის გაყიდვას არ ვაპირებ. გასაგებია? და მოდი საერთოდ დაახვი აქედან. ლექსო. ახალგაზრდა რატომ ყადრულობთ ეგეთ ამ პატიმრად? კი არა ბიჭო. დღეს შენა ეს ხუსალა? ხოჩა მაგარი ბიჭი ხარ ლექსო. ნო. ჰე ჯონ. ვიცი, ახვარი მიცარი და
აფერის ხალხს ატყუებს თვითონ ბინებს ყიდულობს სინამდვილეში ნაკოშიგია. და რა იცი ლექსო რო აფერისტია? დარწმუნებული ხარ? დარწმუნებული რომ ვიყო ახლა კაპეზაზე იქნებოდა. შენ პოლიციის განყოფილებაში ხო არ გონია თავი? როგორ იქცევი? შენ როგორ იქცევი? ბინის გაყიდვა გადაგიწყვეტია? გაზეთში განცხადება მიგიცია? და მე არაფერს არ დაუბრუნები? ეს ნორმალური საქციელია, ხო? რა გინდა ლექსო? გამაგებინე, რატომ ყიდი ბინას? ფული მჭირდება. თუ ფული გჭირდება, ჩემთან გადავიდე და ეს გააქირავე. და შენთან სახში რომ მეპატიჟები, იმაზე თუ გიფიქრია საერთოდ, მე ვინა ვარ შენთვის? ეხლა გასაგებია რაში ყოფილა საქმე რა. შენთვის მთავარია ოფიციალური სტატუსი, ხო? ქალები ყველანი ერთნაირებია, რა. მადლობთ ლექსო. ანა, გამაგებია, რა გინდა ჩემგან? არაფერი არ მინდა. მე მინდა რომ ეს ბინა გავყიდო, ინგლისში მინდა წასვლა სასწავლებლად და მინდა რომ ჩემი ცხოვრება ავაწყო. გასაგებია? და მე ეს ფეხებზე მიგიდე? კიდე მე გიკიდე ფეხებზე? და. არაფერი, რა ხდება? მამი იპოვეს? სად? ო. და რატო ფიქრობ რომ მოგლოვია? უჩემოთ არ იქნება? და ბიჭგინაში მიშადა. ხო, გასაგებია, კარგი. სადარბაზოსთან მოდი და ჩამოვა. უნდა ჩავიცვა და ჩამოვა მეთქი, რა დაგემართა? ანა. გასაგებია, ორივე დაგვიგროვდა სათქმელი. ამაზე ვაძლევდი შენ სტრიმზე. ლაპარაკს მე რა დავავთავოთ, კარგი? წადი ლექსო. საქმეები გაქვს. კარგი, დაგიდი. თამწმარავს. ვინ არის? ახლოვით 70 წლის კაცია. საუთები არ აღმოაჩნდა. ვინაობა ვერ დავადგინეთ. ეს გამოვიდა. პოლიციაში ვინ არის? აი ეგ ის წყლის მოდარეკა. მოტრილეში. მიავა. იდო, სამგალეში. ამაჯობაზია. ხმეს მამშვიდო და მოგცეს. რა ქვია? მე მიტოი. მიტოი. რა გვარი სახარ? მესტვირიშვილი ვარ, მესტვირიშვილი. შა. სადავრი კაცი ხარ? კიკელი ვარ, კიკელი, მაშინ. კიკელი? ხო. რა, სოფელი კიკეთი არ გეგიგია? როგორ არ გამიგია? ხო, და მანდეზე ვარ. ხო. იდო. ეხლა მომიყევი, აბა როგორ ნახე? მე არ მინახია, კაცო. ძაღლმა ნახა, ძაღლმა. აი აქ ამ ფერზე ჩამოვატარე საქონელი. ოდეც გამოწმუნით მამერცა, მამესმა. დავიხედე და იქ აგდია უბედუში. ძაღლმა აგარს? მაშა. ეგრე. პოლიციაში შენდარეკე? არა. რო დავინახე მკვდარი, ავედი შარაზედა და ჩემი ბიძაშვილი მოდიოდა მანქანითა. იმას დავარეკინე. მაშ. მე დავსფალი ხარ, მოქალაქე. რომელი ხარ უბრალოდ? შენა თუ შენა? ეგ არის ეგ. ეხლა მაიხედე აკეთა. მე რაც ვიცოდი, ყველაფერი გითხარით. სასამართლოში არ გამომიძახოთ. ვითომ რატომო? იმიტომ რომ მე სასამართლოში სიარულის დრო არა მაქვს. რომც გამიძახოთ, მაინც არ მოვა. ისე მოხვალ, როგორც დაგიბარებია. მაგასაც ვნახავ. გაუ, თავისუფალი ხარ, ძიაჩემო, თავისუფალი. კაცი.
წავედი მე. სუკაი ამბავში მენახეთ. გამორდი ლაქების მიხედვით იმჩელე. სულ ცოტა 6 დღის მყარი უნდა იყოს. მაგრამ ეგ არაა მთავარი. როგორ არა მთავარი? ეს კაცი ჯერ მოკლეს და შემდეგ გადააგდეს ხევში. ვა. ეხლა პროექტურაში გადავასვენებთ. კარგად დავათვალიერებ და ჩემი ვარაუდი ალბათ გამართლდება რა. გასაგები. წამოწავ. პიტოსად პიტო. რატოს მე თუ გადაღებული? უბრალოდ შეფორში უნდა იყოს, თან მარტო ცოლი არ იყოს. გასაგებია. რატოს დიხმები? საქმე შეიტანა, 3 განცხადება შემოვიდა. ვა. აუ რაღაც ნაბიჯის ხმა ისმის დამოთლაპარაკე შორიდან დამოთლოთ არის. ალო გამარჯობათ. მუზეუმია? დიახ. პოლიციის ლეიტენანტი გუგუშვილი გაწუხებთ. დიახ. უკაცა თუ ის ველაპარაკები? მუზეუმის დირექტორის მოადგილე ივანე წურეისკირი გახლავთ. ბატონო ივანე, მე თქვენი განცხადების თაობაზე გირეკავთ. გისმენთ ბატონო. როგორც ირკვევა, თქვენ უგზო-უკლოდ დაკარგულ თანამშრომელს ეძებთ. დიახ, ალეკო ალფაიზეს. ერთი კვირა სამსახურში არ გამოცხადებულა და აგიჟდება კაც. რატომ ოჯახის წევრები არ აცხადებენ? მარტო ხელა კაცია, არ ვიყავს და ამიტომ რაკიამდე ხალხს აღარ გამოჩნდა იზოლებული გავხდით. გასაგებია, ჩემ ბატონო. ბატონო ივანე, ჩვენს მიერ მიკვლეული არის დაახლოებით 70 წლის უცნობი მამაკაცის გვამი, რომელიც ამჟამად ქალაქის პირველი საავადმყოფოს პროექტურაში არის. და თქვენ შეგიძლიათ გამოაგზავნოთ ისეთი ადამიანი, ვინც ამ გვამს ამოიცნობს? დიახ. ესე იგი რა ვქნათ? მე თვითონ რომ მოვიდე? კი ბატონო, მობრძანდით. როდის აჯობებს? ეხლავე შეგიძლიათ? ხომეც ესეთ საქმეა გადადება არ ივარგებს. გასაგებია. ესე იგი პირველი საავადმყოფო რა? პირველი საავადმყოფოს პროექტურაში. კარებთან იკითხეთ და მიგასწავლიან. კარგით. ჯერჯერობით. აბა დროებით. დავაი ლექსს გავეთით. აბა რა სიტყვით? დიახ, დეგახოთ. ვერ მეტყვით მაინც რა მოვიდა? მოკლეს. მოკლეს? გასაუბრებით. ეხლა ჯერ გაგუდეს. მერე კი ხრამში გადააგდეს. შეუძლებელია. შეუძლებელი ბატონო. იმიტომ ახალგაზრდა რომ არ შეიძლებოდა ისეთი უწყინარი ადამიანი, როგორც საწყალი ალეკო იყო, ვინმეს ასე გაემეტებინა. ხო, მაგრამ როგორც იტყვიან ფაქტის სახეზე. ეხ, სამწუხაროდ მართალი ბრძანდებით ფაქტის სახეზე. გაიხსენეთ, აბა, იქნებ მტერი ყავდა ვინმე. როგორ გიგადრება? ალეკო და მტერი, არა ჩემო გარკვე გამორიცხული. და რამდენი ხანია რაც იცნობდით? სულ ცოტა 30 წელი მაინც იქნება. არა, ზუსტად 32 წელია. 75-ში მუზეუმში მოვიდა და მას მერე ერთად ვართ. ერთხანს ერთ ოთახშიც კი ვისხედით. ბოლო ხანებში საეჭვო მონაფერი შეგინიშნავთ. იქნებ ნერვიულობდა ან ისეთი რამე გითხრათ, რაც უჩნაურად მოგიჩვენებთ. არის განათლება. არა, მსგავსი არაფერი ყოფილა. თქვენ ტელეფონში მითხარით მარტოხელა კაცი იყო. დიახ, არა ვიყავდა, რაც თავი მახსოვს, სულ მარტო ცხოვრობდა. მოხუცებული დედა ყავდა სვირში. ამათი წლის წინ გარდაიცვალა. შესანიშნავი მანდილოსანი იყო, ცხონებული. თქვენ ამბობთ, რომ მტერი არ ყოლიაო, მაგრამ იქნებ რაიმე კონფლიქტი ქონდა რომელიმე თანამშრომელთან ან მეზობელთან. არა, როგორ გიგადრება.
საოცრად თავაზიანი ადამიანი იყო, ფუთხარით მშრომელი, გულმოდგინე, თავის საქმეზე შეყვარებული. სწორედ ამიტომ დავნიშნეთ მუზეუმის ფონდის მცველად. ადრე ამ ადგილზე ქალბატონი თამარ შადბერაშვილი მუშაობდა, ძველი გამოცდილი კადრი. უკაცრავად არ შეიძლება გარეთ გავიდეთ, სადმე სხვაგან ვისაუბროთ. ავტომატს არა, გავიდეთ ბატონო, გავიდეთ. ანუ, თქვენ სამსახურში მიდიხართ? დიახ, რა თქმა უნდა. შეიძლება წამოვიდეთ და გარდაცვლის ოთახიდან ნივთები დავათვალიერო. ბატონი მზადდებით. აი კრაფტის რკინის კარები რა. აქ ყველა კარს თავისი სპეციალური საკეტი აქვს და სიგნალიზაციაზეა შარტი. გერმანული სიგნალიზაცია შარშან დავაყენებ. თუ გივინმ შესვლა დააპირა, ერთი სიგნალი ცენტრალურ სამორეგიონში მიდის, აი შემოსასვლელში რო გაჩვენეთ იქ, მეორე კი პოლიციის უახლოეს განყოფილებაში. ვის აქვს საცავში შესვლის უფლება? საცავის მთავარ მცველს მე და დირექტორს. გარეშე პირს თქვა ქართველ ან უცხოელ მკვლევარს ჩემი ან დირექტორის ხელმოწერილი განცხადების გარეშე შესვლა არ შეუძლია. და კარის გაღება მხოლოდ მთავარ მცველს შეუძლია. ანუ ბატონ ალეკოს? დიახ, გასაღები მასე არა. დუპლიკატი დირექტორის სეიფში ინახება. ასე რომ დაცვის პოლიციის რა აბარია? სიგნალიზაცია და პლომბი. მობრძანით? მორიგე პოლიციელი გამარჯობა. წერს საშს, ატარებს ჟურნალში და აი ამ პლომბს მთავარი მცველის თანდასწრებით ხსნის. ამის მერე მთავარ მცველს შეუძლია გააღვას კარი. შიგნით მომუშავე ადამიანი მარტო რჩება? არა, როგორ იგაძლება. მორიგე იძახებს დაცვის წევრს და ის ვალდებულია ბოლომდე დაესწროს მუშაობის პროცესს. საცავიდან გამოსულებს მორიგე აი ამ აპარატით ამოწმებს და გარკვეულ შემთხვევებში მას შეუძლია გაჩხრიკოს კიდეც ისინი. ამის მერე კარს ისევ ედება პლომბი და სიგნალიზაცია ძირთვება. მოსაგები. თქვენ ყოველთვის იცავთ ამ პროცედურებს? რა პროცედურას? ყოველთვის ამოწმებთ გამოსულებს? რა თქმა უნდა. იმ შემთხვევაშიც თუ გამოსული მთავარი მცველია? ნუ მართალი გითხრათ, მთავარ მცველს არ შეხებდით ხოლმე. თქვენ ხვდებით რომ ეს უხეში დარღვევაა? თქვენ არ იცნობდით ბატონ ალეკოს. მე თქვენ კითხვა დაგესვით. დიახ, მაგრამ ალეკო ალფაიძე ამ მუზეუმის სინდისი და ნამოსი იყო. კარგი. ბოლოთვის განმავლობაში რამდენჯერ იყო შესული საცავში? რვაჯერ. ბოლოს 20 რიცხვში იყო შემოსული. ესე იგი 10 დღის წინ. ესე იგი დაახლოებით 3 დღით ადრე სანამ მოკვლეს. ეგრე გამოდის. გმადლობთ. მობრძანეთ. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ამ ხნის განმავლობაში საცავიდან არაფერი არ დაკარგულა? დარწმუნებული ვარ, მაგრამ აუცილებლად გადავამოწმებთ. და გადამოწმებას დიდი ხანი ჭირდება? თუ გავითვალისწინებთ, რომ ამჟამად საცავში 1841 ეგზემპლარი ინახება, ეს დაახლოებით ერთ კვირას დაიჭერს. ისე თუ გნებობთ, თქვენ შეგიძლიათ დაესწროთ. შეამოვნებით. ბატონო, ხო არ ზით? ალფაიძე სად ინახავდა საცავის გასაგებს? თუ არ ვწდები, ღამით სამორიგეოში ტოვებ და დღისით კი მუდამ თან და. კი, ნამდვილად ასე იყო, დღისით თავის კაბინეტში ქონდა ჩაკეტილი. და კაბინეტი სად არის? ზუსტად საცავის თავზე მეორე სართულზე. გნებობთ ნახოთ? დიახ. მობრძანეთ. იმ რა ძალიან გაიწელეთ. აი ამ კაბინეტში გვიანობამდე რჩებოდა ხოლმე. არ უყვარდა როცა ვინმე შემოდიოდა. არ მიცოდა უცნაურად. და 20 წუთია. უმაღლესი კვალიფიკაციის სამუზეუმო ექსტრასაც ბიზნესავაგარი წელსვარში.
აი ეს კომპიუტერიც ვისაც წერმოზელი. ალეკო სოფლიოში დაცულ ქართული ნივთების იტანო. კი, მაგრამ ცოტა გამიჭირდება. უშინ უყურე ამის 6 სერიას გადამოყვა. ოდნავ არ დავიყალე. აი მას უყურე მეცინები. ალო. მანა. მობილური რატო გამორთო? ალო. მოიცა, არ დაკიდო. რა გინდა გასაით? დიახ, ძალიან ადვილად. ეს ნივთი გესნობათ? ეს ბაღვა შორბელიანთა გვირგვინის ნაწილია. ჩვენთან ინახება საცავში. ძვირფასია, ხო ძალიან? მატერიალურად არც ისე მოოქროილი ვერცხლი უნდა იყოს, თუმცა ნაკეთობა დახვეწილია. ეს მაცხოვრის გარდამუხსნის კომპოზიცია. ესე იგი ეს ნივთი ძალიან ძვირი არ არის, თუმცა ისტორიულად მნიშვნელოვანია. ცხადია, ბაღვაშები პარტიკულარისტები იყვნენ. მათი კადნიერება, როგორც ხედავთ, იქამდე მივიდა, რომ მეფის მსგავსად გვირგვინსაც ატარებდნენ. ამას ბოლო დავით აღმაშენებელმა მოუღო ლიპარიტ ბაღვაში ძელზე გასვა. და მისი გვირგვინიც სავარაუდოდ დავითის ბრძანებით იქნა დანაწევრებული. გვირგვინის დანარჩენი ნაწილები დაკარგულია. მაგრამ ბატონი ალეკო თვლიდა, რომ დანარჩენი ფრაგმენტები ინგლისში ვინმე ჯეიმს უოლპოლის კოლექციაში ინახება. როგორ? კი, მაგრამ თქვენ ის საიდან იცით? აქ წერია. საერთოდ ალფაიძის მიმოწერა უოლპოლის მდივანთან მთლიანად ამ საკითხს ეძღვნება. ეს არის ოდებით? არა. პირველად მესმის? გიგითხარით, უცნაური კაცი იყო, უთქმელი. ეს უოლპოლი ვინ არის? ვიცი, რომ საკმაოდ ცნობილი კოლექციონერია. სამწუხაროდ სხვა ინფორმაცია არ მაქვს, ეს ჩემი სფერო არ არის. თქვენ ფიქრობთ, რომ ალეკოს ყოლელობა ბაღვა შორბელიანთა გვირგვინს უკავშირდება? ძნელი სათქმელია, არ ვიცი. მე უბრალოდ დანაშაულის მოტივს ვიღებ. ესე თქვენს ადგილზე ფონდის გადამოწმებას დავიწყებდი ამ გვირგვინის ნაწილით. ყოველ შემთხვევისთვის. კი ბატონო, აუცილებლად დავავალებ მოძებნო. ჩემ ტელეფონს დაგიტოვეთ. კეთილი. მოიცა. აი, აბა, უსუნე? რა მაგარია. ვაღ, დედაჯან, აჰა. პრინციპთან და ნიჟალკა. სარია. სიბრო. ეს აჰა. ვაჰ, ლეცო. პარემზეს, მომსესტო, როგორ ახლა? ვაჰ, რა მაგარი გამერიხდება. მე ვიდა უნდა მომცეს. არა, ნოხი ოჯახური ვახშამი. სოიზივანა. ვასტურმა, სუჯუ. армянский, французский сыр, рокфор. და ესა კონიაკი კაცო შოკოლადი. ერევანში იყავით, კაცო? ხო, მე და გივი. დაჟე აზერებიც იყვნენ. რუსები? ზემბოლე. გადაიღე გასიჭე. რა ხდებოდა? არაფერი სპეცსლუჟბების შეკრება იყო რაღაცა და. რასთან დაკავშირებით? რასთან ტერორიზმთან დაკავშირებით. ეს ჭიქები მოიტანა რა შენ შემოგე.
ვა, ამან ახლა აპელსინის მოგიდა. ბიჭო, ბასტურმა და სუჩუკი გასინჯე რაღაც. ეხლავე. შენთვის? არა, იცით ბატონო ბიძინა, მე ვერ დავლევ. ჩემი სერიალი იწყება და იმას უნდა ვუყურო. თქვენ დალიეთ. დალიეთ. მე სერიალს შენ რაზენი ამაგენზე ვიტყოს ბიჭო. მაგან გამოგიძახათ რა? ეგრეს ვიცოდი. ხერაფერი არ იცოდი, რა იცოდი. დავრეკე, ნოტირალები ხმა გონდა. ამდე კი მოვედი. ჩემი ინიციატივით რა უნდა მოვწონხავი? იქ რა შუაში როგორ მოსულიყავით მე. საფის გაყიდვა გადაწყვეტა, ინგლისში მიდის. მე არაფერს მეუბნება. Sabrina Garcia. რესურა ემხება კაცი ხარ. და მაინც ვერაფერი ვერ გაუგიანქარებს. რა უნდა გავუკრა რა? ფეხებზე ვკიდი ვარ რა. ბიჭო, ამდენ ხალია ერთ-ერთი. შენი საყვარელია. რა პერსპექტივა აქვს გამაგები კაცო. ბოლო ცხენია ხალხის. აი? ეგრე წმინდა ქართული სირობა. ეხლა სირობა. კოთება. ბოლო სერიაში ლუბოი გათხოვება უნდა. ეგ არის მაგათი ასლავნოი დანიშნულება, ოჯახი და შვილი უნდა. ბიჭო, მე ეგრეთ ხალხი გავიარე რა. ბიჭო, მე შემოგიძრა. წამორა წავიდეთ სამში. ხო რა? ერთი კაი პულვერი წავჭამე და ნახე ყველაფერი რიგზე დადგება. რეჟისორი სანდრო მოსერი. აი დარჩები ჩემსავით უშვილო. სიყვარულის არჩევი. და უძირო. Hello. დიახ, ბატონო ივანე. როგორ? ეს მხოლოდ ეს ვერ ნახეთ? დაშმეული ხართ? კარგი, სხვა არაფერი არ დავწერე. ო, სერიალის ხმა მისმის ის რას? ეგრე გონია თუ მართლა ესეა? თუ 1000-ჯერ უფრო ძვირფასი ნივთები ხელუხლებელია და ხოლმე არის წარებული, ესე იგი უბრალოდ ზარცოსთან არ გვაქვს საქმე, ხო? მასია თუ ისეთ ჩვენ ეს ვირტუალებს საქმეს. კარგი, ხოლ გირით თქვენთან ვიფიქრე. რა ხდება თუ? ხელოვნების მუზეუმიდან წავიდეთ მე-18 საუკუნის გვირგვინის ნატეხი. მთავარი მცველი მოუკლავთ და თქვენ ხრამში ვიპოვებთ, ბეთანიასთან. მოიცა, ვინა კაცო? ვილენა? ალეკომ ალფაიძე. დედარი რა ვილენა? ჩემ პარალელურ ჯგუფში სწავლობდა კაცო. ვილენ ვლადიმერ ილიცლენი მამამისმა დაარქვა. ერთი იდეინი კაცი იყო, პარტიული, ეგეც სულს ვერაფერს ვერ ათქმევინები, კომპარტიაზე, აი მე მოხალისე წავიდა ომში, იქ დაეზრა, პლეჩი ჩავარდა, მე სტალინმა ყაზახეთში გადაასახლა და დაჭერხებული ჩამოვიდა. ვა! ბიჭო, ვილენა, როგორ მეწოდებათ? მე პლეჩკა ხონდა კონსპირატორი, აი სახელო გადაიგე ჩვენ მაინც ვილენას ვეძახთით კაცო, მაგრამ ბები ამის მაკაზარდა. ვახრა ბაბუშკა იყო ჯიგარი რაღაცა ვარინკა ჩეძის ქალი. აი ესეთი რაღაც პარლამენტი დიდი ურები რაღაცები, მოდიოდა ესე გაჭიმულის რასტვიცი, სრასტვიცი ესეთი. კაი ესვანე, აი აკბროშკა ქონდა. იქიდან ტიპი იყურებოდა, აი ეს ეხლაც მახსოვს რა. ვახრა ტიპი იყო ხო და ბიჭო საცოდავი ვილენა რა. ეს ნიშნით. რა ტიპი იყო ეს? აი სეზნაივა. 4 წელს ერთად კითხულობდა. ახლა ხო იცი მე ჩაფახუბაზე და მოთმობაზე ნუხი მაქვს. შეგვიძლია რომ მაგან გაიტანა ის ექსპონატი. არ არსებობს მო. თავს დავდებ. აი ეს ნახეთ რა. ეგ ფრაგმენტი საცავიდან არის გამქრალი. აი იმ საცავში უამრავი განძი და ოქროულობა ინახება. უბრალოდ ქურდი რაღა იმ ფრაგმენტს მოიპარავდა, ხო? ან რას გადაუხდიდან იმ მოოქროულ ვერცხლში. ესე იგი შენი ძახი რომ ამ გვერდინის ნატეხი მთელ მსოფლიოში შეიძლება აინტერესებდეს მხოლოდ ოლპოს და საქართველოში მას მხოლოდ კავშირი აქვს ალფაიძესთან? კი, და თანაც ალფაიძე იყო ერთადერთი კაცი, ვისაც ჰქონდა საშვი და თანაც არ ჩხრეკდნენ. და რა ესე იგი ოლპულმა მაღუთი შესთავაზა, ვერნის გაწუწყდა და ფული აიღო კაცო. მე ყველაფერი მარტივია. ალფაიძე არის ბეთანის ტყეში
ნივთის გადასაცემად და ფულის გამოსაქმებლად. ის კი ვინც იხდება, არტყებს ნივთს, კლავს და ფულს თავისთვის იტოვებს. სულ ეს არის და ეს. არ ეხლა მომისმენ, ისო ყველაფერი სწორია. მაგრამ ჩემთვის ძნელი წარმოსადგენელი, აი, ატიუსნებით. სახელგანთლულმა კაცმა ასეთი საფცელი ჩაედინა. ვერ ხვდები რომ შენ გამაგიშა. ალბათ რაკმაყოფილიყავი მე რომ მოვიდე. ჩემი სიკვდილი გარწმუნებული ვარ იქნები. იცი რამდენი ოპერაცია გავიკეთე რომ ამ სულ ой, მის სერიალში. ოღონდ შენ ვერ ყოფილიყავი. თავი ვერაფერ შეგაყვანი. შენი სიყვარული მე არ მეკუთვნის. ამას ხვდები? Dale. Qua, giri. Bravo, bicho. Ara Lexus-თან და ანასთან. მეკითხა. ოქი კითხა. ამანაც. რა ხდება? მინისტრ? ეხლა თუ. ბიჭო ნახევარი ბოთლი კონიაკი მაქვს დალო. კაცო სუნი ამომდის, მო რა შუაში ყოცნა. და ლადომას არაფერი არ იცის? აუ ბიჭო რა. კაი მომდივართ ეს მოხარ. ხარაშო. დავაი ხო, კაი ძამ. აუ ეს მინდა. რა ხდება? რა ხდება? ამიმართოს კარგად. რა ვიცი მინისტრი გვივარებს რაღაც სამშუა ამისას ეთქობა გადაუდებელი საქმე არა. რა ვიცი. ჩემ ბიჭო, ექსო. ბიჭო, ამას მიხედე როგორც. მიხედე შევიროში. შევიროში. აუ რა ზოახლა იქ თუ. გადავაბო. სანამ კაი არ ვეგრე ვერ წვევ კოპირაიტი სანამ დაედო. გამარჯობა გიჩება. С предложением предоставить на имя Российского посольства Грузии поступило письмо от частного лица с предложением предоставить подробный план тактическую схему операции по взрыву определенного участка нефтопровода Баку-Джейхан. Министерство иностранных дел России уполномочено заявить, что данный инцидент надо считать очередной грубой провокацией грузинских властей, ставящей целью оборудить российскую сторону по глазах международного сообщества и объявить ее в государственном терроризме. В связи с произошедшим МИД России заявляет решительный протест и требует объективного расследования инцидента. Это рисует. Киви, кай гераме. მე მგონი ყველაფერი გასაგებია. ცხადია რომ რუსები თვითონ გეგმავენ რაღაც პროვოკაციას. თავისთავად ამ ნოტის გამოგზავნა ჩვენი სამინისტროში ეს პროვოკაცია უკვე. სადგინახავთ თქვენ ტერორისტი საელჩოს უთანხმდებოდეს ტერორიზმ მოწყობაში. ეს ან ვიღაც გიჟია, ან ეგეთი წერილი საერთოდ არ არსებობს ბუნებაში. ასეა თუ ისე, საგარეო საქმეთა სამინისტრომ ეს ნოტა ჩვენ გამოგიგზავნა. როგორ მოიქცეთ? მოდი ჩვენ თვითონ შევთავაზოთ ამ რუსებს თანამშრომლობა. რას გულისხმობთ? აი რას? უთხრათ რომ ერთად გამოვიძიოთ ეს საქმე. თუ არ ითქვეს, ესე იგი ნახდე რომ პროვოკაციას თვითონ აწყობენ. ხო და თუ დაგვეთანხმდნენ, ესე იგი მართლა არსებობს ის ვიღაცა გიჟი, ვისაც უნდა რომ ააფეთქოს ეს ბაქო-ჯეიხანის მილსადენი. თუ ასეთი გიჟური გეგმა ვინმეს მართლა მოუვიდა თავში და მით უმეტეს თუ ტაქტიკური გეგმაც აქვს შედგენილი, მისი ნეიტრალიზაციაა საჭირო. მე მგონი ელჩს უნდა დაურეკოთ. ახლა დავიკ. ბასი, ერთი გაარკვია რუსეთის ელჩის მამის სახელი. Да, шемаерт. Мамის სახელი რომ Алло. Здравствуйте, Владимир Анатольевич. Здравствуйте. Владимир Анатольевич, вас беспокоит министр госбезопасности Грузии Мамука Модебадзе. Да, я вас слушаю. Владимир Анатольевич, меня интересует письмо по поводу Баку-Джейхан.
Ну, это я вас должен спросить. Человек предлагает нашему посольству помочь ему взорвать нефтепровод. Это ж неслыханно. Это чистой воды провокация. Может, все как раз наоборот. Так, если мы будем обвинять друг друга, так ни до чего не договоримся. Владимир Анатольевич, это вы нас обвиняете, а мы предлагаем совместное расследование. Пришлите письмо, и мы начнем работу. Расследуйте себе на здоровье. Но зачем я должен предъявлять вам это письмо? Тогда, если не будет письма, то мы сочтем, что вы задумали провокацию против Грузии. Бросьте, уверяю вас, письмо существует. Владимир Анатольевич, почему вы отказываетесь от сотрудничества? Что это такое? Мы не отказываемся. Просто мне нужно согласовать это с руководством. Ответ будет в конце недели. Ну... Владимир Анатольевич, согласуйтесь с руководством и потом перезвоните мне. Спасибо, до свидания. Всего доброго. Аргин даматан ურთიერთობა. Бизина, მიხედე ამ საქმეს. Русский ты не забыл? არ მეგონა თუ კიდევ რამეში გამომადგებოდა. 32 წესია. იგი 32. გამარჯობათ ბიჭო. გამარჯობათ ბატონო. თავარი საცავის გასაღები მომეცი. ახლავე. პირველი აიღო გამოსვლის სრულად. 13 ხრავევა. ელექს ყველას რატო ატოლებს კლერკერს? ფილმში დოვისა. იცოცხლ პატივცემ. ეს ახსენი პლომბირი საცავში უნდა შევიდეთ. შემცვლელი ჯერ არ მოსულა? არა ბატონო, ჯერ მალე მოვა. მოგზანდით? ეხლა ამ თემას ყველა დვაზაზე თითო ისტორიის მოყოლა დაიწყო გადავახე ვარ გიცხა. დაანელელა. ნახეთ. ზედა თარო. ბ ნომერი 89-32. ხედავთ? დიახ. თქვენთვის საჭირო ექსპონატი სწორედ მაგაშია. ახლა კი 5 царიელია. გაიგეს რამე? არაფერი. თითქოს ვიღაცა გვისმენდა. ის არაფერი გამგონია. მე ოსი აბული რო. ია რაღაც შემნახოთ. გარს როგორ. მოგონ კაბულო ხარ. აი ეს არის ჩვენი ცხოვრება. ეს ის არის ვიდეო? ეხლა რა არის? ვიდეო ყი. ვიდეო. დაგვწესე. ო, თავის ღირსი არა გა. ვიდეო. სად არის ეს ლადო აქამდე კაცო? მაგას უნდა ველოდოთ ჩვენ. სად იქნება არის ეხლა? მოგერში თავსავ. არა. აი თოძე მახარა, არ მიყვარს ეგეთ რაღაც.
აი მეც მოვედი. კარგია. გავმარჯოს ქართულ პოლიციას. რა აქვს საქმეები? გაიცან. ეს ჩვენი ახალი თანამშრომელია გიორგი. უბედური ყავს გამჩენს. ეს თქვენ? რაღაც. მომენატრეის ქათამაძე სად არის? სად არის ერახში? გმირობა მომინდომა. წოჟემნე. ლექსო გახსოვს ეს? რას მეუბნებოდა ხო? ბიჭო. ბიჯინა. ის ლომოკავკაცო. შენი შვილი არ ჩამიგონო კალთაში. ეხა ვიტყვი. როდო აკეთებს ერთ-ერთი. სრემლებამდე მივყავდი გაც. თავიდანვე რომ გეფიქრათ ამაზე, ახლა კაი ვაშკაცი გეყოლებოდეთ. კაი თუ ძმახარ ერთი. გოგო რო ყოფილიყო. იცით გეგიამ დარეკა. გეგია? რა? რაოდა? რუსეთის საელჩოს ნოტასთან დაკავშირებით რუსეთიდან ჩამოდის უშიშროების მაიორი კოლოკვა და გელოდება ხვალ სასტუმროში დილის 10 საათზე. ვისა კაცო? მე? აგვარია? კოლოკვა, მაიორ კოლოკვა, ԵՊ. რასა მოგაც? რა კოლოკვა ის იჟევი კათოლი ზმახარ არ გამაგიჭ. რუსი მინდა ეხლა მე. მოიცა. ხოდა? აი. გივის გამოყვება. გივის გამოყვები თუ ზმახარ. მე რატო კაცო შენად დაგავალა მინისტრმა ეგ საქმე? ხო, გავიგე, მაგრამ ნუ გამოდი რა. გაღები თუ ზმახარ, რა საქმე აქვს? გაღები რა. კი. კი ბატონო. მოდი იცი რა. კიდევ ერთხელ რა ამ ხალხს გავუძებს. რიზიკოშვილი საკასაფალო. კი. ვიცი ჩვენ ვიყვარდა ერთმანეთს. ვიცი რაღაცა. მოდი რა. ამ ხალხს გავუმაჯოს რომ ხო ვიტყვი. საფლავებს გვითხოვენ. აქ მოსმარდა გვეძებს. ირონია რასო. აცხონოს მის. ეგონა საფლოსერი ყოდა ტელეფონი. გისმენთ? ალო, მუზეუმია? დიახ. და აქვს ეგ ტელეფონი. შენ რომელი ხარ? დაცვის თანამშრომელი გახლავართ? თუ ძმა ხარ, წულეისკი წავიდა თუ ჯერისევ მანდარის. ვურეკავდა არ მპასუხობს. თქვენ ვიმძანდებით? პოლიციის მაიორი ბიცკინაშვილი. წავიდა ბატონო მაიორო. მუზეუმი 6 საათზე იკეტება. მომისმინე გენაცვალე. შენი სახელი? ვაჟა ბჟალავა ბატონო მაიორო. მომისმინე ბჟალავა. მანდ ჩვენი ოპერმუშაკი უნდა იყოს ნიჟარაძე. მიდი ერთი დაუძახე და დავალაპარაკე. არა, ის ცოტა ადრე წავიდა დაახლოებით 2-ისთვის. მუზეუმში ახლა ჩემს მეტი აღარავინაა. გავგიჟდები რა. დილით ეგ აუცილებლად მოვა. გადაეცი რომ დამირეკოს ანის ოხერი მობილური მაინც ჩართოს. გასაგებია? კი ბატონო, მაგრამ დილას მე რო არ ვიქნები. რატო კაცო? ცულა დავამთავრე, სმენას ველოდები. გადაეცი რომ ნიჟარაძემ დამირეკოს. კი ბატონო, აუცილებლად გადავცემ. არ დაგავიწყდეს. არა ბატონო, როგორ გეკადრებოდ? რა მითხარი რა გვარი ვარო? ბჟალავა ბატონო მაიორო. აჰა, აბა კარგად. ნახვამდის ბატონო მაიორო. გამარჯოს ბატონო. როგორ ახსნება? ხო, კარგად. აი, რა გუჩვენებთ? ძალიან კაი. როგორ ჩაიარებული გეოგრაფია? ნორმალური ჩაი. რაღაც ფერი არ მომწონს შენი, რა გითხრა, აბა?
ამშვიდობა. ჩაერე მორიგება ძმა. ვანოჯა, დაუკლოვებ ჩაიბარე. კი ბატონო, წავიდეთ. არა ძმაო, მე გამჩერებელი აღარა ვარ რა. ესახვარი ოპერი აქ ისე დაძვრება, ნახდათ რაღაცას ხდება რა. გუშინ კიდე ჩატლახი მაიორი გაიჩიტა, ვინა ხარ, რა გვარი ხარ, რა ქვია. გეუნები ეგენი კაროჩე ყველაფრის აზზე არიან რა. ყველაფრის აზზე. შენი არ ვიცი ძმო, მე всё, მე გამჩერებელი აღარა ვარ რა. შენ პანიკიორი ყოფილხარ, რა პანიკიორი შეჭება, გეუნები ყველაფრის აზზე არიან მეთქი რა. ვაჟა, კაცო, ნუ გაუბერე რა, ნუ გაუბერე. შენ ხა ისე ნუიზა რო აწყობილი ზათი მე არ ჩაშალო რა. ეს აზზე არიან ბიჭო, მაიცა რა. დაწნარდი. არ ვიცი რა, ამის თვითაც მოვყვა. რუზეთი. აგერა 43. აუ, შენ მოუღოთ. Заходите, открыто. Ах, ты горит. 43 უნდა. ეს ის არის. ცოლი ჩამოვიდა შობელძაღლი. ბატონი ბიძინი. Абазанаshi. День добрый. Здравствуйте. Здравствуйте. Мы ищем майора Клюку. Кажется, ЕП. Вы из Госбеза? Откуда вы? Из госбезопасности. Да, из оперативного отдела. А где майор? Прямо перед вами. Что? Майор Клюква. Елена Петровна. А вы что, шутите? И не думала шутить. Не до шуток мне в вашем Тбилиси. Кстати, любой опытный контрразведчик в первую очередь порылся бы в моем редикюле и проверил бы мое удостоверение. Ух вы какая! Дорогая, ведь здесь меня учили, что рыться в чужих вещах нехорошо. То есть плохо? Очень плохо. А устраивать идиотские провокации, по-вашему, это хорошо, да? Нет, я этого не сказал. Я думаю, что мы вместе должны выяснять, чья это провокация. Вот и все. Ну, посмотрим. Ну, что вы стоите? Садитесь, геноцвали. Молодой, клинацор. Вина, я сам чарка. Иди, 70. Руку печали. Golf, mina Rembo ხო არ გადავჭი. არა გადავმაშით ეს. Ой, მე. В общем так, я приехала сюда с конкретным заданием. Мне нужно встретиться с человеком, который прислал письмо в наше посольство, и выяснить, есть ли у этого шизофреника реальный план подрыва нефтепровода. Если план реален, я передаю его в наше посольство, а они уже ставят вас в известность. Все ясно? Представьте себе, да. А мы что должны делать? Ну, мне нужен опытный водила и еще один человек для прикрытия. Вот и все. Ну, в общем-то, я не думала, что пришлют таких. Таких, в смысле, стариков, да? Ну, я бы не сказала, что вы старики. Но просто я рассчитывала на людей поспортивнее и помоложе. Ясно. А голова не нужна вам, голова? И вы это называете сотрудничеством? Я полковник Гивинский Рвели, а он майор Табагар. Мы всю жизнь проработали в органах. Ордена и ранения у каждого из нас больше, чем тебе лет, дорогая. А ты даже не спросила, как нас зовут, и раскомандовалась тут. Кирилл, вот чё, Дюбай, короче.
Конце щият. Вот ваши цветы и деньги. Сдачу оставь себе. Не надо. Не надо, верни. Вин არის? Ну ладно, мы пойдем. Я пришлю вам шофера и спортсмена с пистолетом, но заряженным. Постойте. Чем больше людей будет знать об операции, тем больше шансов ее провалить. Ладно. Давайте договоримся. А что? Мы втроем доводим это чертово дело до конца и тихо, мирно разбегаемся. Ну, к тому же мне лучше работать с вами. Вы хоть по-русски разговариваете. Ну, к тому же ваш опыт и все такое. А лишний вес? Надеюсь, обойдемся без погони и стрельбы. Кстати, я впервые здесь, в Тбилиси, и вы не подскажете, где у вас здесь памятник Пушкину? Его еще не снесли? Нет. Кстати, с визой и миграционными документами у Пушкина все в порядке. Вот вы глядите в окно. Он там стоит, в сквере. Кто? Ваш Пушкин. В нашем Тбилиси, как вам удалось заметить. Вы какой? Да. Ладно. Через четверть часа встречаемся у памятника Пушкина. Только будьте осторожны. Гюрза может быть где-то поблизости. А кто это? Гюрза? Это псевдоним нашего террориста. Так он подписался под пресловутым письмом. А вы что, не знали? А этого письма мы вообще не видели. Ладно. Мы с вами не знакомы. И не подходите ко мне ближе 10 шагов. Ясно? Постойте. Я запишу ваши номера. Вас, кажется, зовут Гарри? Нет. Табагари – это фамилия. Зовут меня Бедзина. Зовите просто Захарыч. И все. Георгий Александрович. Мой номер телефона 877 5885 84. А ваш? 858 58 0008. Какие блатные. Умигари Хель. Алло, Гарри. Товарищ майор, один вопрос. Да. Вы всегда сама себе цветы покупаете? Или вам их дарят? А вы всегда себе сами пуговицы пришиваете? Или вам кто-то помогает? Вы куда смотрите? Один-один. До встречи, Захарыч. До свидания. Всего доброго. Встретил Захарыч. კაცის გარეშე სერიალი არ შეიძლება. ლექსუზე რა იყო, რატო დამირეკეთ? გვაინტერესებს, რა ხდება? გითხარით, მე დაგირეკავთ მეთქი. არ გითხარით? კი, მაგრამ მის მერე ერთი კვირა გავიდა უკვე. მე რა? არაფერი. ჩვენც ხო ნერვიულობთ რა, გვაინტერესებს, რა ხდება? რა გაგვცა ნერვი? ალბათ გვაქვს რა, რახანაკა ვართ რა. რა ხდება? ის კაცი ზეგ ჩამოდის. ტავარს ნახავს. თუ ნაღდია, თქვენ 30000 მიიღებთ რა. ორი დღე ვეღარ მოგითმენიათ? ორი დღე შეიძლება. ხო და ეგრეა რა. არა, არ გამოვა ეგრე. მაინც არ გამოვა. სიტუაცია შეიცვალა. ექსტავკა ჩვენ აღარ გვაწევს. მაინც თქვენას ატრაკებთ. კი არა, ატრაკებთ, საქმეზე გელაპარაკებით, ძმაო. მაიცა, ბაჟა. ილო ძმაო, მართლაც გეუბნება. სიტუაცია შეიცვალა, მაგარი შარში ვართ. რა შარში? რა შარში და კაცი შემოგვაკვდა. ვინ კაცი, ბიჭო? ალფაიძე, ფონდის მთავარი მცველი. რას ამბობთ, კოჩემო? გაგიჟდით? აბა რა გვექნა დაგწვა მაგ ჩათლახმადო. შენ კიდე ამბობდი ადვილი საქმეაო. 100 წელი არავინ მოგიგითხავსო. ეგ არა ბიჭო ადვილი საქმე. მაიცა, წესიერად გამაგებინეთ, რა მოხდა? რა და მეორე დღეს მოგვადგა? კაროჩი თქვენი აღებულია და დააბრუნეთო რა. თორე გიჩივლებდო. მე რატო არ გიჩივლათ ეგრევე? რა ვიცი, თორე რაღაცნაირი კაცი იყო. რაც მორალის კითხვა დაგვიწყო, წარსულიო, ილია ჭავჭავაძე, კაროჩე რა. და თქვენც აიხედეთ დაბრიდეთ ეგრე? მარა გვექნათო? ხო ჩაგვიშვიდა ბოლო-ბოლო არა? ხო და რო ჩაგვიშვებ და სტავკაც იმიტომ შეიცვალა რა. რა სტავკა, რის სტავკა, ბიჭო?
30,000-ად ეგ საქმე აღარ გამოვა. აბა რამდენი? 50. საიდან მოგცეთ 50? ეგ ჩემი პრობლემა არ არის. მოიცადა, მე დაგავალეთ ეგ კაცი მოკალით მეთქი? არა, მაგრამ სიტუაცია მეგრე მოითხოვა. როგორ აურიეთ ყველაფერი? აურიეთ კი არა, ერთ რამეს გეტყვი რა. მე აქ სავაჭროთ არ მოვსულ ვარ რა. გინდა 50-ს გადახდა, გადაიხდი. არ გადაიხდი და კარგად იყავი რა. ეს კაცი ზეგ ჩამოდის. ტავარი მოიტანეთ. თუ დაბრო თქვა, 30-ს მიიღებთ. მე მეტის მომცემი არა ვარ. არა ხარ და კარგად იყავი მეთქი ხო გითხარი რა. ეს როგორ ატრაკებს თუ? შენ მაგას ნოუსმენ. არც ვუსმენაც. ხო და ეგრე. კაროჩე ზეგ დაგირეკოთ რა. Хорошо, договорились. Хорошо. Ama Pushkin zegli ver bilmiyor. Öyle Pushkin. აი ხედავ. აი, ჯდება ხედავ. აი მანქანას უნდა გავყვეთ, აი. აი, კლუბა ჯდება. ო. ეე. 327 რო არის, აი. ო რა. რა უნდა და რა პუშკინის ეცდა ბაქჩები წოდდა. ეს. ყვავილები დააწყო რა. ნუ აი ყვავილები სასურვოში რომ მოუტანეს კაცო. რაღაც ორი წითელი და ერთი თეთრი. მაგის ჩამოვიდა თბილისში. არა, გიჟები არიან, ნახდი რა. თუ ვარს პუშკინი და ლიტერატურა. ო. შენი არ ვიცი მე, მაგ დერში მორდა დედაკაცის კუჩიდევნას არ ვაპირებ. ისე ყველაფრის მაგაზე მინდობა არ შეიძლება, ხო იცი? Copyright. ო, ვიცი, მაგრამ ეს ყველაფერს უნდა დადგმული სპექტაკლი რა შეგონია, იძიებენ რა მე, ჩემი ტეხები რა. აი, თუნდაც მახარ რა. იძიებენ რა, ხას. უნდა დიო კუჩი რა, კუჩა. აი, გამოჩნდება ახლა. გამოჩნდება. ჩვენი საქმე ვაკეთებთ. ჩავავლებ კაცო რა, უნდა. Да. Алло, Захарыч? Да. Это вы сидите в Mitsubishi серого цвета, 055? Да. Так вот, немедленно отъезжайте от посольства. Хорошо. Все, встретимся завтра в 6. Хорошо. До встречи. გადითო, მან მდგეხართ. გასიზები. რა უნდა ვქნა, ის უნდა ვსდიო კუჩი რა, ეგა მაგ ზაღლის ბედი რა. ო, კოშკა სადარ ჯინორია, სადარ შავი მიშა, სადარ. გაიცანით ლექსო? ეს ქალბატონი თამარ შატბერაშვილია. ჩვენი მუზეუმის საცავის ყოფილი მცველი. გამარჯობა. ეს კი ქალბატონ თამარ ის მაჭილი გახლავთ რო გეუბნებოდით ლექსო ნიშანაც. სასიამოვნოა. დაბრძანდით. მადლობთ. მე ცოტა ხნით დაგტოვებთ უცხოელები მესტუმრენ და კომპოზიცია უნდა ვაჩვენო. თქვენ მანამ ისაუბრეთ, ხო? ლექსო. ქალბატონ თამარს თქვენთვის რაღაცა აქვს სათქმელი. თუ შეიძლება ერთი ჭიქა წყალი დამალევინეთ. სულად ხო არა?
გმადლობთ. იცით, 54 წელიწადი აი ამ ოთახში გავატარე. ცოტა ავღერდი. ვიცოდი რომ სიბერე ცუდი იყო, მაგრამ თლათ ასეთი ცუდი რო იყო, ნამდვილად არ ვიცოდი. თქვენ მილიციელი ხართ. პოლიცია. უკაცრავად, იცით, მე თავისუფლების მოედანს ეხლაც ლენინის მოედანს ვეძახი და ქუჩას, სადაც მე ვცხოვრობ, ენგელსის ქუჩას. ისე რომ პოლიცია და მილიციას აი ესე ერთმანეთში უღებ. ესე იგი საწყალ ალეკოს მკვლელობის ამბავს თქვენ იძიებთ. დიახ. მერე ჯერჯერობით არაფერ. როგორც გავიგე, მუზეუმში რაღაც ექსპონატი დაკარგულა. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? ალფაიძის მკვლელობასა და ამ ფაქტს შორის რაიმე კავშირი ხომ არ არის? არ ვიცი, ჯერ ვერაფერს გეტყვით. თუმცა ასეთი კავშირის დადგენა გამოძიებას დიდად წაადგებოდა. მეც ასე ვფიქრობ. იცით ყმაწვილო, დიდი ივანე ჯავახიშვილი დარწმუნებული იყო, რომ ის ნივთი სულაც არ ეკუთვნოდა ბაღვაშ ორბელიანთა გვირგვინის ფრაგმენტს. რა სიტყვით? ესე იგი ჯავახიშვილის აზრით დაკარგული ექსპონატი სულაც არ იყო ის, რასაც აქამდე მიიჩნევდნენ. დიახ, ბატონი ივანე ასე ფიქრობდა. რატომ? იმიტომ რომ თავის დროზე ის ექსპონატი გულდასმით შეისწავლა და სულ სხვა დასკვნამდე მივიდა. მაშინ რატო არის მნიშვნელოვანი რომ იგი ბაღვაშ ორბელიანთა გვირგვინის ფრაგმენტის ნაწილი იყო? აღწერილობაში ხომ ასე წერია? რა უნდა გვექნა? მაშინ სხვა გზა არ ჰქონდა. სხვადასხვა გარემოებათა გამო იძულებულები ვიყავით აღრიცხვის ჟურნალში ასე ჩაგვეწერა. ქალბატონო თამარ, იქნებ ყველაფერი დაწვრილებით მიამბოთ. იცით, მე რამოდენიმე წელიწადია გარეთ არ გამოვსულ ვარ. მაგრამ ეხლა აი სწორედ იმიტომ გამოვედი, რომ ამ საიდუმლოს ფარდა ავხადო. გისმენთ. 1938 წელს ჩვენმა არქეოლოგებმა ქართველ მეფეთა საგანძურის სამალავს მიაგნეს. გეხსენებათ რა დრო იყო? არქეოლოგიურ პარტიაში რასაკვირველია ჩეკას წარმომადგენელი წერია, რომელმაც ეს ამბავი მაშინვე თავის უფროსებს შეატყობია. განც იმავე დღეს მცველები დაუყენეს და არქეოლოგები კი სასტიკად გააფრთხილეს, რომ არავისთვის არაფერი ეთქვათ. მაგრამ ამ ამბავმა მაინც გაჟონა და ჩვენი მუზეუმის ფონდის მაშინდელი მცველის იორამ თუშმალიშვილის ყურამდეც მიაღწია. მე მაშინ სრულიად ახალგაზრდა გოგონა ვიყავი და ბატონი იორამის ასისტენტად მუშაობდი. ცხადია იორამმა იცოდა, რომ ჩეკისტები მთელ განს მოსკოვში წაიღებდნენ. ამიტომ უნდოდა ერთხელ მაინც შეევლო მისთვის თვალი. იმავე ღამით ივანე ჯავახიშვილს ვესტუმრეთ და ყველაფერი წვრილად უამბეთ. ბატონი ივანე ძალიან აღელდა და გადაწყვიტა მაშინვე გამგზავრებულიყავით. ჩავედით, სამალავს ორი შეიარაღებული ჩეკისტის დარაჯობდა, მაგრამ ჯავახიშვილს უარი ვერ უთხრეს და განძი გვიჩვენეს. ყველაფერი საგულდაგულოდ დავათვალიერეთ. ვცდილობდით ყველა ნივთი კარგად დაგვემახსოვრებინა, მაგრამ იქ იმდენი რამ იყო, ცხადია ეს ვერ მოვახერხეთ. რაღაც ვიზამთ, წამოვედი. გზაში იორამა ბატონ ივანეს რაღაც ნივთი ურჩვენა. თურმე სამალავიდან ჩუმად ამოეღო. ჯავახიშვილმა იორამი სასჭილად დათუქსა. ეგ რომ გაგვიგო სამივეს დაგვაპატიმრებენ, მაგრამ უკან ხო ვეღარ დავაბრუნებდით. ჯავახიშვილმა ნივთი შეისწავლა და დაასკვნა, რომ ეს იყო გვირგვინის ფრაგმენტი, რომელიც თავის დროზე იერუსალიმის მეფე ბალდუინმა დავით აღმაშენებელს, როგორც ქრისტეს საფლავის ერთ-ერთ მცველს, წვნად გამოუგზავნა. მე-11 საუკუნის ამ გრავიურაზე გამოსახულია ბალდუინი, რომელსაც თავზე სწორედ ის გვირგვინი ადგას. ზედ ქრისტეს ცხოვრების ამსახველი 5 ბარელიეფია: შობა, ნათლობა, ჯვარცმა, გარდმოხსნა და აღდგომა. ჯავახიშვილის აზრით, ბალდუინმა იგი 5 ნაწილად დაყოდა. ისინი 4 სხვადასხვა ადამიანს, მათ შორის ერთ-ერთი
გარდა მოხსნა დავით აღმაშენებელს გამოუგზავნა. ნივთი მუზეუმის სასწავში დავაბინავეთ. აღწერილობაში კი ჩეკისტების თვალის ასახავად ჩავწერეთ, რომ ბაღვაშ ორბელიანების გვირგვირნის ფრაგმენტი იყო. კი, მაგრამ ამ საიდუმლოს დღემდე ინახავდით? დიახ. ეს მხოლოდ სამ ადამიანმა ვიცოდით. ბოლოს მეოთხემაც გაიგო. ვინ? ბილენ ალფაიძე? საწყალმა ალიკომ ამის შესახებ არაფერი არ იცოდა. აბა მეოთხე ვინ იყო? თქვენ ახართ ის მეოთხე ყმაწვილი. ლექსალი გლას ჩამაჟრიალებოდა ყო. Zino Benzoni? Sì. Buongiorno dottore. Io sono Ilo. Buongiorno Ilo. Prego. Популярно, чёсти. Diva di vedere la città? No. Ilo, città რას ნიშნავს? ქალაქი რა. ვა, საუბარი მაგრამ სადისწავლე იტალიური. აკადემია ნაუქში. კარგი რა, აკადემია. ციხეში რა შეჩემა. 6 თვე ვიჯექი მაგათ კაფეზეში. აი იტალიელებსაც აქვს კრიტი. კრიტი არა იხვის ტოლმა. მიდი ატარე შენ და დღეს იცოდე არ დალიო. ხვალ აბრატნი ყავს აეროპორტში წამოსახვან. აქ ხვენია. მოდის მიღალატია შენთვის. საცველი მეც გამოუცვა. Пиздец. Он пиздец. Чё? Игорь, бабам из самой серии. На имя российского посольства Грузии
თქვენ Гамарчабат. Добрый вечер. Мне кофе, пожалуйста. Вам растворимый, капучино, американо. Можно по-турецки? Конечно. Copyright. Это красивая русская женщина. Русские у нас бывают редко. Ясно. А когда он приходил? Ну, примерно час назад. Вы можете его описать? Это высокий, худощавый, средних лет мужчина, довольно небрежно одетый. Понятно. Скажите, он случайно не носит красный шарф? Нет, красного шарфа не было, ничего я запомнила. Спасибо. Пожалуйста. Он не пришел? Нет. Но он оставил записку. Я должна быть в церкви какой-то там хаты. Одну минутку, Захарыч. Анчис хаты. Вы знаете, где это? Это в старом городе. Ну, рядом с театром марионеты. Я вас довезу. Нет, нет. Я должна быть одна. Он, по-видимому, засек нас тогда в парке. Нет, это опасно. Я не думаю, чтобы он стал меня убивать. Какой в этом резон? Слушай, а если он маньяк? Тогда я дам вам звонок по мобильнику. Все, я пошла. გადაიხადე შეჭი. Tesla მოკაიპარა ძმაი. ნუტი ხაიო. აო. ჩაიმეს დაგიტოვდი. სხვა შორის როგორც მიხასიათებდნენ რა რეალურად არც ეგეთი ცუდი არ არის ჯერჯერობით რა საინტერესო წინა სეზონები საინტერესოა შენ ასტრანი ესეთებს რო წითელი შარფი უკეთ
მეჭო. ეხოს მას ამი. Дернешься или крикнешь, мозги вышибу. Послушай. Молчи. Пистолет. Зачем тебе? Вообще-то это мое табельное оружие. Я так и знал. Ты что, давно не был женщиной? Я больше рисковать не могу. Ты в парке была не одна. И что ты там ищешь? Может, у тебя передатчик? Звонок. Нашел? Ладно. Давай сумку. Рачазила. Клюква. Елена Петровна. Майор ФСБ. Так точно. А как тебя величать? Неважно. Ладно. Давай присядем. Послушай, мы получили твое письмо. Оно заинтересовало наше начальство, поэтому я здесь. А кто был тот толстый тип, который был в парке с тобой? Это местный грузин. Наш нештатный агент. Сотрудник посольства. Да. Почему ты удивляешься? Я же как-то должна ходить в чужом городе. Мне же нужен, по крайней мере, переводчик. Он что, теперь здесь? Нет-нет, я его отослала. Послушай, а что ты предлагаешь? Чай. У них очень много денег и очень много оружия. Они хотят забрать весь мир. Ты думаешь, они заботятся о вшивой Грузии? Им нужен плацдарм и еще эта сучья труба. Они вложили большие деньги в этот нефтепровод. Если окажется, что эти деньги пропали зря, то ихние налогоплательщики больше не будут финансировать наше вшивое правительство. Это в интересах России. Ты знаешь, я что-то не поняла. Ты кто? Русский? Или грузин? Никто. Я просто гюрза. Как ты себе все это представляешь, а? Поставь себя на наше место. Приходит к тебе мужик, просто гюрза, и предлагает взорвать Баку-Джейхан. Что бы ты подумал? Кто он? Русский патриот с больной головой?
или полупрофессиональный обыкновенный провокатор из грузинской госбезопасности? Я 4 проходил через пекло и выжил. Там, где ребята штабелями лежат. Ты знаешь, какие это были ребята? Ни хрена ты не знаешь, товарищ майор из ФСБ. Это вы нас туда посылали, а потом кинули, как отработанный шлак, как дерьмо собачье. Но Гюрза не дерьмо собачье. Я профи и смогу это вам доказать. Что касается грузинских спецслужб, с ними у меня свои счеты. Знаешь, меня тоже учили кое-чему. Я просто хочу знать, как ты собираешься в одиночку пройти 4 уровня защиты, обойти все датчики, пронести взрывчатку через сенсорную зону и при этом остаться незамеченным. Во-первых, кто тебе сказал, что я буду этим заниматься в одиночку? А во-вторых, под землей нет ни сенсоров, ни датчиков. Слушай, парень, ты что, собрался прорыть тоннель под трубой? Туннель там давно прорыт. Только это известно мне одному. И где он? Глубоко под нефтепроводом лежит толстый слой известняка. Сверху он накрыт застывшей лавой. В одном месте известняк подходит к самой земле. Назовем эту точку X. За 8 километров от этого места найден тоннель. Начались секретные исследования этого тоннеля. Можете найти это в секретных архивах ГРУ. А потом? А потом работы были неожиданно приостановлены в связи с развалом СССР. Члены группы разбрелись по странам СНГ, а схема подземных проходов и пещер осталась незаконченной. Ну и что? Мне понадобилось несколько лет, но я все-таки завершил эту работу. Так вот, я знаю точный подземный маршрут от входа в лабиринт до самой точки X. У меня есть подробный план взрыва нефтепровода. Что ты на это скажешь, товарищ майор? Ну, если честно, то в это трудно поверить. По крайней мере, до тех пор, пока я не увижу схему. А какие у тебя требования? Российское гражданство, паспорт, 50 000 баксов наличными. Вперед. 100 после. Но сперва ты мне должен дать схему. Нашла дурака. Паспорт и 50 000. Послушай, я ведь должна убедить свое начальство. Ну, может, ты блефуешь? Кто же мне даст 50 000 до кота в мешке? Нет. Слушай, Гюрза, давай сделаем так. Я организовываю тебе паспорт. Ты даешь нам схему. Мы оцениваем, что она стоит. Если это то, что нам надо, ты получаешь свои деньги, и мы начинаем операцию. Ну, давай. Я сказал нет. Ну, на нет и суда нет. Тогда я пошла. Оружие. Значит, я тебе должен назвать свое имя, фамилию, написать заявление, дать фотографии, да? Послушай, Гюрза, ты же не дурак. Ну, у тебя нет другого выхода, понимаешь? Нет. Ну, хорошо. Лично от тебя мне нужна только схема. Все остальное ты сдашь в консульский отдел. Паспорт я принесу тебе сама. Сама, лично я дам тебе в руки в обмен на схему. Договорились? Ну, скажи, как тебя найти? Дай мне 3-4 дня. Скажи свой телефон, я сам тебя найду. Говори, я запомню. +8 001. +8 001. 15. 15. 366. 366. 799. 799. В среду я позвоню. Ну все, я пошел. Досчитаешь до 40, потом идешь к себе. Вот твое табельное оружие. Пока. Браво! Браво!
Я думаю, вы ему понравились. Вы меня напугали, Захарыч. А что вы здесь делаете? Ну не мог же я вас оставить одну с этим сумасшедшим. А это кто такой? Это мой помощник, коллега, товарищ. Лексон и Жараза из криминальной полиции. Вы бы сюда еще притащили все отделение милиции. Ну я же вам сказала. Что такое? Я же не могу один работать. Помощник, я его привел, что делать? Ну вы сейчас чуть не сорвали мне всю операцию, Захарыч. Я же вам русским языком сказала, что я должна быть здесь одна. А мы не обязаны русский язык понимать. Так, пусть он закроет свою постель. Что вы себе позволяете? Тут он не Любянка, не Петровка. Я, молодой человек, не с вами разговариваю. Между прочим, я вас вообще не знаю. Все, пережили, все. Карьера, могу видеть, кацу. О! Ну, день трудный, я понимаю. Нервы на пределе. Ну, ничего. Сейчас пойдем и немножко выпьем. Все. Вообще-то я сюда работать приехала, а не вино пить. У меня времени нет. Мне в гостиницу пора. რა ტრაქშია? შენი ერი ტრაკია. ხასიათისგან გასხვავებით. როგორ ახდები? ეგორი ერთი ჩიხე იმაში. მაშინ სათშო. მიხოს გავამარჯოს. გაგემარჯოთ ბატონო კაპიტანო. რაშე მუშაობ? დიახ ბატონო კაპიტანო. დანარჩენები აქ არიან თუ წავიდნენ? წულეისკირი და ბურგერიძე დანარჩენები წავიდნენ ბატონო კაპიტანო. დუმელაპარაკებია ოფიციალური ტონით და იმის გასაღები მომეც ალფაიძეს. არის ბატონო კაპიტანო. ეს თქვენი სამორიგეო ციგნაკია? დიახ. შეიძლება შემოვიდე გადავოთვალიერო. კი ბატონო, როგორ არა. სკოლა დაიწყება ატვირთვა, მაგრამ ეს სკოლა თქვენთვის იქნება ცდეკები. აი, ნახეთ. ზედა თარო. მე ნომერი 99-32. ხედავთ? დიახ. თქვენთვის საჭირო ექსპონატი სწორედ მაგაშია. ახლა კი 5 царიერია. ფერი? შუქი დავინახე და ვიფიქრე შევამეთ. მოგდანით? ტელეფონზე ვიშალეთ, ბატონო. მე ვცდომელია თქვენი ნახვა, რაღაც რომ მეკითხა. კი ბატონო, გითხეთ. ბატონო, აქ ლაპარაკი არის იერუსალიმის მეფე ბალდუინზე. აქ ორი ყოფილა, ბალდუინ პირველი და ბალდუინ მეორე. თქვენ ხომ არით რომელია დავით აღმაშენებლის თანამედროვე? ამას გამოძიებასთან რაიმე კავშირია? ვერ არის, მაგრამ ნახოთ, შეიძლება კი.
ბალდუინ პირველიც და ბალდუინ მეორეც დავითის თანამედროვე იყვნენ. და კიდევ ერთი, ამ რამდენიმე დღის წინ საცავი რომ დამათვალიერებინეთ. ხომ არ გახსოვთ ვინ იყო მორიგე? ზემოთ თუ ქვემოთ? ქვემოთ. ვაჟა. ბჟალავა? ხო, დიახ, სწორედ ის. გვარი ვერ გაგხსენებ. ძალიან კარგი. თქვენ ჯერ არ მოდიხართ. თქვენის ნებართვით ცოტას კიდევ ვიმუშავე. არა, მოძებო. არ გირჩევთ ღამის თევას. როგორც მითხეს, გუშინ წინაც მთელი ღამე გიმუშავიათ. ეგ როგორ შეიძლება? სწორედ ღამე მუშაობამ დამმართა დიაბეტი, ჰიპერტონია და 1000 ოხრობა. არა, თქვენ ჯერ კიდევ ახალგაზრდა ხართ და ვერ გცნობთ, მაგრამ დამიჯერეთ. სწორედ ახალგაზრდობაში უნდა გაუფრთხილდეს ადამიანი თავის ჯანმრთელობას, თორემ ძალიან გვიან იქნება ყველაფერი. პირობას გაძლევთ, რომ რამდენიმე საათში დავამთავრებ. აბა თქვენ იცით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. დაღამოს. არიბა დუდუბე. გოგეუბნებოდი მოვასწრებდი მეთქი. მე ავტობუსი თბილისში. ეხლა მომისმინე 15-ში ამავე ავტობუსით ჩამოვა. გორიდან დაგირეკა. დიდი დიღმის გადასახლებთან დამხვდი. კარგი? ელო, რა გეჩქარება? ანტალიაში მიდიხარ, ხაშურში ხوارა. ახალგაზრდა კაცი ხარ, გაიერე, გამოიერე, დაისვენე. ეხლა შენ გზაპოია რა იკიდო, გაიგე? არა ცვენი ერა ზაპოია. ისე ამბობ თითქოს ვერ დაგილევია. უჩვენ მაგას ჩალოსდება. მოკლედ მე გითხარი. საქმეები გვაქვს ბევრი. არ დალიო მეთქი. Хорошо? Удалеო. წავი. აგა. მალადის მაგარი სტოროჟი ხარ. სამძინებია ბატონო კავი. რას მელაპარაკები მართლა? გამომართვეს. ბჟალავა როდის მორიგეობს? ბჟალავას წუხერ უნდა ემორიგევა, მაგრამ არ მოვიდა ეთყობა ავად გახდა. ეგ საცხოვრობს ნახალოკაში რა? არა, ნახალოკაში კი არა, საბურთალოზე, მასალათა გამძლეობის კვლევით ინსტიტუტში. სად? ეგ ხოლ ტოლვილია ბატონო კაპიტანო. იქ მესამე სართულზე აქვს ერთი ოთახი, ბებიასთან ერთად ცხოვრობს. ბებიასთან ცხოვრობს? ხო, მშობლები დაეუღო. კაი, წავედი მე. არ შეგეძინოს? არა ბატონო კაპიტანო. მომისმინე? კარგი, ჩაგედო. მიდი ქვემოთ და წყალი შეესხი. არა ბატონო კაპიტანო. იგი 31. ფეხი წავულდი ტელეფონს და წატეხე? მუშაობს. რატო დადია ხო რა? რომელი საათია? ავისი გათენა ადრეა ჯერ აი. მე მეგონა დარეკავდი. ხო დაგი? რომ საათზე დარეკე 9 საათზე. მთელი ღამე გელოდებოდი და ეხლა ხარ ჩამეცინა. მნიშვნელობა აქვს. აგირეკე და გიცხარი სამსახურში ვარ. ლექსო, შენ მითხარი 1 საათში მოვალო. მე მთელი ღამე გელოდებოდი და ეხლა ხარ ჩამეცინა. ძალიან სერიოზულ საქმეს ვიძიებ, რატო არ გესმის? ლექსო, შენთვის ყველაფერი სერიოზულია ჩვენი ურთიერთობის გარდა. ანა, გაიგე რა. მე პოლიციაში მუშაობ. ზოგჯერ მთელ ღამეს ხეტიალში ვატარებ. და ვერაფრისთვის ვერ ვიცლი. სამსახურია ესეთი. და როთა გერეკა და გეთქვა, რომ ამ საღამოს ვერ მოვალ, ანა, ნუ დამელოდები. აი რა მოხდებოდა? ბანდიტი გაგექცეოდა თუ გვარიშვილობა ჩამოგერთმეოდა? 9-ზე რო დაგიდეკე, ვიფიქრე რომ დამშვიდი. მე დროისე გამეპარა რომ ვერ შემამშვიდო, რა ვქნა. აი ამაშია საქმე, ფეხებზე კიდივარ. ფეხებზე რო არ გეკიდო, აი 2 წუთს მაინც გამონახავდი მთელი ღამის განმავლობაში და ერთხელ მაინც დამირეკავდი. ვერ ვეთქვი რომ ვერ შემთხვევა ხო არ არის არა? ეს გოგო ყოველთვის ესე აკეთებ. მართალი. ეგოისტი ხარ ლექსო. მოჩა. ნებდები, მართალი ხარ. კიდევ ერთხელ უნდა დამირეკავ. მაგრამ ფეხებზე რო არ მგიდიხარ იცი ხო? თავი დამანება რა. თოდუ.
Копирайт. Вчера что вы приняли мое приглашение? Нет, Михаил Германович, Елену Петровну мы приглашали вдвоем, так что платить будем по-немецки. Согласен? Значит так, по-немецки так по-немецки. Каждый платит сам за себя. Ну что вы, Елена Петровна, вы наши гости. Вы впервые в Тбилиси. И в конце концов, мы на Кавказе. В печенках сидит весь этот Кавказ. Простите, я не запомнила вашей фамилии. Коцин. Михаил Германович, он заведует нашим консульским отделом. Кстати, все не было времени спросить, как вы тут освоились? Да вы знаете, неплохо. Встретили меня вроде нормально. Я думала, будет хуже. Никто на меня волком не смотрит. Может, это восточное лукавство? Да нет. Люди, они не глупые, приветливые. Но чего-то им все-таки не хватает. Может, образование? Скорее, прагматизма и государственного мышления. Они не умеют просчитывать последствия и не умеют договариваться. Странно. Вроде не тупые. Знаете, Лена, я проработал во многих странах и заметил одну интересную особенность. Вот у даже самого продвинутого народа в какой-то области, напрочь блокируется логика. Это и становится поводом для анекдотов. Вот, к примеру, пресловутый британский менталитет, который никак не может принять смеситель в умывальнике. Что это, тупость? Да нет, я не думаю. Но в Грузии вроде с кранами все в порядке, а вот заказ принять не хотят. Милая моя, вы что, нас хотите голодом уморить? Добрый вечер. Добрый вечер. Что вы так долго? Да ладно, Миш, все нормально. Да. И корки нам принесите. Семгу. Салат столичный. Грибы. Маринованные грибы на закуску. Горячие, горячие. Елена Петровна, очень советую мясо в горшочках. У них есть еще котлеты по-киевски и лососина под белым соусом. Не откажите, просто супер. Вообще-то после 6 я не ем. Ну да ладно, закажу, наверное, лососин. Отлично. Владимир Анатольевич, а вы? Мясо в горшочках, по-суворовски. И мне тоже. Отлично. Значит, 2 мяса в горшочках и стейк из лосося. Угу. А пить что будете? Елена Петровна, хорошего грузинского белого вина. А оно нас не отравит? Елена Петровна, вы политику с гастрономией не путайте. Вино превосходное из талавских подвалов. Бутылочку цинандали, боржоми и квас. И водочки. А вы знакомы с грузинской кухней? Были попытки наших коллег затащить меня в кабак, но я отказался. И напрасно. В грузинской кухне много чего интересного. Да и с коллегами надо пообщаться. Не все здесь так просто, как нам кажется. Ну, что здесь не все так просто, это я уж поняла. Вы уже встречались с этим Гюрзой? Да. Ну и что вы о нем думаете? Любопытный субъект. По профессии военный топограф и подрывник. Служил в Афгане, может быть, еще где-то. До развала Союза работал в штабе ЗАГВО. Кстати, у него личные счеты с грузинскими спецслужбами. Дерганый, озлобленный тип. Видно, в личной жизни у него полный бардак. Впрочем, как и в голове. Хотя свое дело он, по-моему, знает. Стало быть, военный топограф и подрывник. Да. А вы видели его схему уже? Нет. Но скоро увижу. Угу. Кстати, я послала запрос в Москву по поводу его гражданства. И, наверное, он скоро зайдет к вам в консульский отдел. Сколько же по бывшему Советскому Союзу таких, как он, выброшенных на помойку? Жалко парня, но придется сдать его грузинским спецслужбам. Владимир Анатольевич, а сколько ему грозит по здешним законам? Я точно не знаю, но за измену Родины, я думаю, лет 20, не меньше.
формально ему нет оправдания. Формально. Скоро в этом мире не останется ничего неформального. Ну так-то. Прошу прощения, серебряная Тойота 688 ваша? Наша, а что? Пожалуйста, переставьте, если вы... Я прошу прощения. А куда глаза твои смотрели, когда я тачку ставил? Извините. А что за тип этот Коцебу? Ну, я здесь человек новый и его плохо знаю. Так он педантичный, исполнительный, услужливый. Алло, Лян, это ты? Да, я. Слушай внимательно. ФСБшница вышла на клиента. Так что через несколько дней у них будет схема на руках. Времени в обрез. Что? Да не. Он, видимо, дает ее в обмен на наш паспорт. Да. Скоро сообщу. Имя, фамилию, координаты, там, все дела. Что? Сколько тебе надо времени? Да ты чё, я не могу-то. Я не могу потянуть с паспортом так. Учти, дня 3-4, не больше. Лады. Лады, я сказал. Все. Борчилeks, борч. დავიწყოთ ესე. დავიჭი. ეხლა მე თქვენ ერთ ტექსტი განახით. თქვენ კი სიტყვასიტყვით უნდა ჩაიწეროთ. გასაგებია? გასაგებია. სათაურია. B ნომერი 99-32. დანაშაულის გახსნისათვის ერთ-ერთი მთავარი საგამოძიებლო ღონისძიებაა შემთხვევის ადგილის გულდასმით დათვალიერება. ცოტა ნელა რა თუ შეიძლება. მე ბიჭო გამაგიჟებს ეს კაცი. მეტი რაღაცნაირად სკოლაში დიქტანტი არ დაგიწერია? რა დიქტანტი? კაი, გავაგზავნე. საგამოძიებო პრაქტიკაში არსებობს უამრავი ფაქტი. როცა ყოველმხრივ შენიღბული მკვლელობის საქმე დღის სინათლეზე სულ უმნიშვნელო სამხილს გამოაქვს. დამთავრდა. ეხლა ყველამ გარკვევით ხელი მოვაწერეთ. სულ ეს იყო? ხო რა, მოგეწონა? ესე იგი თავისუფლები ვართ. არა. ერთით სანაბეჭდებს აგიგებენ. მერე გიბატონთ. ოღონ დროებით. არ არის გამორიცხული, რომ კიდევ გამოვიძახოთ. მორიგე. ისმენთ უბრალოდ. წაიყვანე ესენი დაქტილოსკოპიაზე. აბარასი. ჯერჯერობით ვერაფერს. ნახოთ რა. ექსპერტიზის დასკვნას დავაუბრუნოთ. აღარ უნდა ლოდინი. ხო ხედავ ჟალავა არ მოვიდა. არც სამსახურში არ დადის. სასტრაფოდ თუ არა ვიყვანეთ მე რა იქნება არავინ არ იცის. ავიყვანოთ. დღესვე. რაინელ ბავშვს მაგდულანსები ქონდა და ქართული პოლულების საცხოვრებელში. ეს ბიჭი მოკვდა ხო? ფანჯარა!
ეს მუსიკა პირველი სეზონი. დასულია შენი საქმე. დავი, შენი საქმეა დასულა, მაგის კია. ვაიტადია, დროზე ზაგლები მოვიდა. ზაგლები, პოლიცია მოვიდა. ვაჟა ძმაო არ ვიცი ვინ არ ვიცი ძმაო არ ვიცი არ პირველად მისთვის ვაჟა არ ვიცი არა ძმაო დავიდა გაგვიშ ოღარ კაისერები ბიჭო რასებს ეგა მომდენო სერიები ხარც მე მოსებით აბა თქვენიც ეს 5 ეპიზოდი ჩავწერე ხოლმე